როდესაც ბავშვი დაიბადება, მას სახელს არქმევს მთელი ოჯახი. შესაფერი სახელს უძებნის. რატომღაც არავინ არ ფიქრობს, რომ ქუჩასაც, როცა სახელს ვარქმევთ, ჯეროვნად უნდა შევუფასოთ მისი მნიშვნელობა, მისი ადგილი და სახელიც უნდა გამოვუძებნოთ შესაფერისი. რატომღაც ძალიან ხშირად ამა თუ იმ ისტორიულ ქუჩას, ღირებულ ქუჩას ისეთი შემთხვევითი ადამიანების სახელებს დაარქმევენ, რომ შემდეგ ჩვენს შთამომავლობას გაუჩნდება თავსატეხი. ვინ არის ის კაცი, ვისი სახელობის ქუჩაზე ვცხოვრობთ? ვთქვათ ახლა დიდი კაცის დაცვის წევრი დაიღუპება ავტოკატასტროფაში თუ რომელიღაცა დიდი ქალის თანაკლასელი, არ შეიძლება უცებ მომენტალურად მეორე დღეს მისი სახელი დაერქვას ქუჩას. აი ესეთი რაღაცები არ მოხდება თუ გამოიტანს საკრებულო ჯეროვან გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ქუჩებიც ესეც ერთგვარი კულტურული მემკვიდრეობა არის და ესეც ჩვენი ისტორიული რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ, დოკუმენტი არის, საზოგადოებრივი ყოფის გარკვეულ მომენტს ასახავს.